მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც სავარაუდოდ შევა მსოფლიო ისტორიაში. მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, მე და ჩემი კოლეგა, დიპლომატი და პოლიტოლოგი ნიკოლოზ ვაშაკიძე, შევეცდებით მოკლე ანალიზი გავაკეთოთ ამ მოვლენების. გამარჯობათ, ნიკა. მოგესალმებით, ბატონო გელა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს გადაცემაში ბებიკიმი ამზადებს ახალ პროვოკაციას. რით უპასუხებს ამერიკის ადმინისტრაცია ჩრდილოეთ კორეის მორიგ სარაკეტო წრთვნებს. რუსულ-ამერიკული დიპლომატიური ომი გრძელდება. ვაშინგტონის მორიგი დარტყმა. რუს დიპლომატიურ კორპუსს აზევებენ ქვეყნიდან. ნატოს ტანკები ისევ საქართველოშია. მოსკოვის რეაქცია და ჩვენი მეზობლების იმედები. ჩრდილოეთ კორეას უკვე აქვს ტერმობირთვული იარაღი და ემზადება ახალ სარაკეტო წრთნებისთვის. სავარაუდოდ ეს სარაკეტო წრთნები გაემართება 9 სექტემბერს და 9 სექტემბერი არის კორეის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკის დამოუკიდებლობის დღე. ფაქტიურად ეს იქნება საათი X-ი მსოფლიოსთვის. ამავდროულად ტარდება ამერიკის შეერთებული შტატების და სამხრეთ კორეის საერთო წრთნები იქვე რეგიონში. თქვენი აზრით კი, ბებიკიმი პროვოკაციებზე მიდის და ბებიკიმი აშკარად აღიზიანებს ვაშინგტონსაც და მსოფლიო საზოგადოებასაც. მაგრამ ტრამპი ხომ არ ყვება ამას ყველაფერს. კორეის კრიზისი უკვე ძალიან მძიმე და სერიოზულ სტადიაშია შესული. და რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები საკმაოდ რთულ მდგომარეობაში არიან ახლა აღმოჩენილები. თუმცა ჩვენ მე ვფიქრობ ცოტა უნდა შევხედოთ სიღრმეში რასთან გვაქვს საქმე. ძალიან იშვიათად თუ მიაქცევენ ყურადღებას ერთ ძალიან მარტივ ამბავს. თუკი ჩვენ წინა ეპიზოდებს შევხედავთ კორეის სარაკეტო და ბირთვული პროგრამასთან დაკავშირებულ მოვლენებთან, ნახეთ, ჯერ კიდევ 2016 წელს, როდესაც ჩრდილოეთ კორეა იგივე სარაკეტო წრთნებს ატარებდა საცდელი გაშვებები, როგორც წესი, ან რაღაცა წარუმატებლობით თავრდებოდა, ან რამოდენიმე კილომეტრს გადაიფრენდა და ასე შემდეგ. და უცებ, ესე იგი, 2017 წელში აი ამ ხელა ნახტომი ტექნოლოგიებში, ესე იგი, როგორც რაკეტებში, ანუ ბირთვული კობინების მატარებლებში. აი ნახეთ ახლა წინა რაკეტა მან გადაუფრინა უკვე იაპონიას თითქმის 3000 კილომეტრი იფრინა თუ მეტი არა. როდესაც ადრე საუბარი იყო კიდე იმაზე, რამდენად სერიოზულია ეს იარაღი, მაგალითად ისეთი მიმოხილველები როგორც პიონტკოვსკი ამბობდნენ, რომ რაღაც ესე იგი ნაგვის ყუთი აქვს ბირთვული მასალების და აი ეს არის მათი იარაღი და ასე შემდეგ. ეხლა ჩაატარეს იმისთან აფეთქება, რომელმაც ლამის 10-ჯერ გადააჭარბა თავის სიმძლავრით წინას. ეს ნახტომი ტექნოლოგიური და სამეცნიერო ძალიან საეჭვოდ მეჩვენება მე, სიმართლე გითხრათ და ალბათ ეს რაღაცებს დაუკავშიროთ ძალიან ასე ვთქვათ ორაზროვანი სურათი იხატება. უცხო ძალებს გულისხმობთ ამ სიტუაციაში? მე ახლა მოგიყვანთ ფაქტებს და დასკვნები თქვენ და ტელემაყურებელმა გააკეთეთ. ჩვენ ფაქტია ვხედავთ, რომ პირველ რიგში ტრამპი და ამერიკის შეერთებული შტატები არიან მოქცეული ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ვიცით ჩვენ რომ შორეულ აღმოსავლეთში აი ეს სამკუთხედი ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ კორეა და იაპონია, აი ეს არის ის ღერძი, რომელიც ამერიკა და მისი მოკავშირეები, რა თქმა უნდა, ის ძალიან აღიზიანებს არსებობა ამ კოალიციის როგორც ჩინეთს, ასევე რუსეთს, გარკვეულ სხვა ქვეყნებსაც. ტრამპი მოვიდა ხელისუფლებაში ძალიან მკვეთრი ანტიჩინური რიტორიკით და პრაქტიკულად ის ეკონომიკური სტრატეგია, რომელიც მან გააჟღერა, გულისხმობს ჩინეთისთვის საკმაოდ მძიმე დარტყმას და შედეგებს. საუბარია იმაზე, რომ როგორც ტრამპი აცხადებდა, რომ ესე იგი ჩინელები ჩაგრავენ ამერიკას ეკონომიკურად, ეს უნდა შეიცვალოს
წარმოებები უნდა დაბრუნდეს ამერიკაში, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვათა შორის პიტერ ნავარო, რომელიც არის ცნობილი ეკონომისტი, რომელიც არის წიგნის და დოკუმენტალური ფილმის ავტორი სიკვდილი ჩინეთისგან, სადაც პირდაპირ აღწერილი აქვს სიტუაცია, როგორ ჩინეთის ეკონომიკა კლავს შტატებს. დღესაც არის თეთრ დღესაც არის ტრამპის ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური მრჩეველი. ანუ ტრამპს ბოლომდე არ უთქვია ვარე ამ პოლიტიკაზე. რა თქმა უნდა, არ უთქვია, ეს პოლიტიკა ძალაშია და რაც მთავარია, ყველანი მათ შორის ჩინელები ხედავენ იმასაც, რომ როგორც წესი ტრამპი ცდილობს თავისი დაპირებები შეასრულოს, ასე მოხდა ობამაქეას შემთხვევაში, ასე ხდება შეასრულა ჯერ. არა, მე თამდეულად მაინც ამ მიმართულებით მიდის საიმიგრაციო პოლიტიკაში თავის, ასე იგი, გამოცხადებულ პოლიტიკას აგრძელებს. ნაფტადან გამოიყვანა ამერიკის შეერთებული შტატები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩინეთი ძალიან შეშფოთებულია ამით, იმიტომ რომ ახლა ის მიდგომები, რაც გაჟღერებულია ტრამპის მიერ ჩინეთის ეკონომიკას დიდ საფრთხეებს უქმნის. ბუნებრივი აქ ვივარაუდოთ, რომ ეს შეშფოთება არ არის გამორიცხული რაღაც კონკრეტულ ქმედებებში გადავიდეს. ამავე დროს ამერიკის შეერთებული შტატები უპრეცედენტოდ მკვეთრად უპირისპირდება რუსეთს და აი ვხედავთ ჩვენ, რომ ეხლახანს გამართულ უშიშროების საბჭოს ხდომაზე გაეროში, როდესაც უკვე მკვეთრად დადგა ჩრდილოეთ კორეის საკითხი, მას შემდეგ რაც მათ ეს წყალბადის ბომბი გამოსცადეს, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან მკვეთრი პოზიცია გამოხატა იქ და მოუწოდა ყველა თავის კოლეგას უშიშროების საბჭოს, რომ უკვე ერთიანი და ძალიან ხისტი პოლიტიკა გატარდეს ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ, რომ თქვათ უკვე დიპლომატიის აი ამ ტრადიციულმა მეთოდებმა ამოწურა თავისი თავი და რაღაც სერიოზული ნაბიჯებია გასაკეთებელი ზეწოლის თვალსაზრისით. საკმაოდ არასასიამოვნო და მკვეთრ წინააღმდეგობას წააწყდა ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ჩინეთისა და რუსეთის მხრიდან. სხვათა შორის ჩინეთი გასაგებია, ჩინეთი ყოველთვის იყო და ეხლაც არის პრინციპში მთავარი საყრდენი კიმის, იმიტომ ჩინელებზე არიან მიბმული ყველანაირად, მაგრამ რა შეეხება რუსებს, გარკვეულ პერიოდში, ხო, რამდენიმე თვის წინ რუსებმა დაუჭირეს მხარეს შტატებს ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ იყო მიღებული რეზოლუცია და მისცეს ხმა და ყველაფერი, ხომ არ არის ეს მცდელობა პუტინიც რაღაცნაირად გამოიყენოს ჩრდილოეთ კორეის კარტი ამერიკის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა არის ბატონო გელა, ეხლა როგორც ხედავთ მიდის სერიოზული მცდელობა იმისი, რომ რაც შეიძლება დიდი პრობლემებში გახვიონ ტრამპი. სხვათა შორის ნაწილობრივად ეს ქვეყნის შიგნითაც ხდება და საერთაშორისო არენაზე ცალსახად ჩანს, რომ ეს კორეის კრიზისი მართლა დიდ პრობლემებში ხვევს ტრამპს. მან თვითონ საკმაოდ წინ დაუხედავი ნაბიჯი გადადგა, როდესაც ჩათვალა, მე ვფიქრობ, რომ თუ კი ის ძალიან ასე იგი საშინელი სიტყვებით დაემუქრება ჩრდილოეთ კორეას, ეს მას ასე ვთქვათ აზრზე მოიყვანს და ნუ თქვა პირდაპირ რომ აი კიდე თუ მუქარები ან რაღაც ესეთი ქმედებები გაგრძელდა ის საშინელ დარტყმას მიაყენებს, რასაც კორეის მხრიდან კიდევ უფრო მეტი და თავხედური პროვოკაციები მოყვა ამ ბირთვული გამოცდის შათვლით და რა თქმა უნდა ახლა ჩვენ მაშინაც ვისაუბრეთ რომ აი ესეთი სამხედრო პასუხი ამერიკის მხრიდან იმისთანამ მძიმე შედეგებთან არის დაკავშირებული რომ პრაქტიკულად შეუძლებლად გვესახება სამაგეროდ ტრამპი აღმოჩნდა ძალიან მძიმე და სრულ მდგომარეობაში იმიტომ რომ აი ასე გაჟღერებული სიტყვებს ის ახლა მოკლებულია რომ საშუალებას რომ მოაყოლოს რეალური ქმედება. ეგ ბავშვების გარჩევები რომა და დაახლოებით ეს მდგომარეობაში ბავშვების გარჩევები რომ იძახის ტრაბახობს ეხლა მას არ არწამს. გავიგე, მაგრამ ეხლა მას მუდმივად უსვამენ ერთ მარტივ შეკითხვას. რას ნიშნავს, როდესაც თქვენ თქვით რომ აი ესეთ ცეცხლს და საშინელებას დაატეხავს თავს კორეას, ну აი ეხლა ხო აგძელებს ის იმას რის წინააღმდეგაც თქვენ აფრთხილებდით და რას აკეთებ ხომ? მაგრამ ყველაზე უფრო ცუდი კიდე ამ სიტუაციაში ის არის რომ სრული დემორალიზაცია მოხდა უკვე ამ ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირეების, რომელსაც უშუალოდ ეხება ეს ამბავი. იაპონია და სამხრეთ კორეა. იაპონია და განსაკუთრებით სამხრეთ კორეა. მაშინ, როდესაც ახლა თვითონ ტრამპი
ასე ვთქვათ, ამხნევებს და ზეწოლასაც კი ახდენს სამხრეთ კორეაზე, რომ აი მაგრად უნდა დაუდგეთ ჩრდილოეთ კორეას და ასე შემდეგ. ნუ იქ სავსებით ბუნებრივად რეაგირება სამხრეთ კორეის მხრიდან არის ის, რომ გავიგეთ, მაგრამ აქ საქმე თუ მართლა სერიოზულ გამწვევებამდე მივიდა, საომარი მოქმედებების თეატრია, თქვენ კი არა ავტომატურად ჩვენ ხვდებით აქ და ეს თუ რა კატასტროფასთან იყოს შეიძლება დაკავშირებული გასაგებია და ბუნებრივია, როგორც სამხრეთ კორეის პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ასევე მოსახლეობა ძალიან შეშფოთებულია და ამიტომ უკვე პირდაპირ ღიად მოუწოდებენ ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ რამენაირად აი ეს დაძაბულობის ხარისხი დააგდოს და არანაირად ისინი არ არიან იმისი მომხრე, რომ რაღაც სამხედრო გადაწყვეტამდე მივიდეს ეს საქმე. ბუნებრივია, როდესაც ახლა იმ ბალისტიკურმა რაკეტამ გადაუფრინა იაპონიის ტერიტორიას, სასიამოვნო განცდებს არ გამოიწვია იქ. თან კორეელების რაკეტა, რომელიც შეიძლება ჩამოვარდეს. ასე რომ ხო, აი ამ ძალიან ესეთ მძლავრ რიტორიკაში, რომელიც შემდგომში მე ამას ხაზი გაუსვა მე თავდაცვის მდივანმა მატისმა შემაშფოთებელი სიტყვები გააჟღერა, მან თქვა, რომ ჩვენ განვიხილეთ ასე ვთქვათ ვარიანტები მოქმედების და პირდაპირ თქვა, რომ არსებობს სამხედრო მოქმედების რამოდენიმე ვარიანტი, რომლებიც ჩვენ განვიხილეთ. მძიმე განცხადება. ამას შემდგომში, ესე იგი, ტრამპის საკმაოდ აგრესიული ტვიტერიც მოყვა, მან მოუწოდა და უთხრა სამხრეთ კორეელ კოლეგას, რომ დიპლომატია არ მუშაობს ჩრდილოეთ კორეელებთან და მათ მხოლოდ ერთი რამის ესმით და გასაგებია ეს ერთი რამე რა არის და ნუ მოკლედ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ეკონომიკურად განვითარებული ნორმალურ კეთილდღეობაში მყოფი ბურჟუაზიული კორეული სამხრეთ კორეული საზოგადოება რა დღეშია ამ ფონზე, ხო? როდესაც აი ეს გაძვალტავებული, მაგრამ თავზე ხელაღებული და საშინლად შეერაღებული ჩრდილოეთ კორეის რეჟიმი ასეთ მუქარას წარმოადგენს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით ჩვენ პირდაპირ ესე იგი სამხედრო კონცეპტუალური თვალსაზრისით პასუხი ჩრდილოეთ კორეის ამერიკის შეერთებული შტატების შეტევაზე ავტომატურად ხდება სამხრეთ კორეა, სეული მისი პრაქტიკულად სრული განადგურებით. ნუ ძალიან მძიმე სიტუაცია, მაგრამ დაუბრუნდეთ იმას, რითაც დავიწყეთ, ხო? საიდან რატო მოხდა ეს ნახტომი ასეთ ტექნოლოგიური გარღვევა მათ ცალსახად ორი წყარო მხოლოდ ორი წყარო არის შესაძლებელი პეკინი ან მოსკოვი საუბარი იმაზეა რომ ეს ტექნოლოგიები როგორც შეიძლება მიიღო კორეამ მიიღო მაგრამ ვისგან პეკინი ან მოსკოვი თქვენი ვერსია მაინტერესებს ასახელებენ კიდევაც იმას რომ მატარებლები იმის ბირთვული კუბინების რაკეტები ეს არის ან რუსული ან უკრაინული წარმოების, რომელიც პრაქტიკულად რუსეთის გზით შეიძლება მოხვედრილიყო ჩრდილოეთ კორეაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩინეთის ტერიტორიის გავლით. შესაბამისად, ტერიტორიის გავლით შეიძლება იმიდან ვლადივოსტოკიდან შეიტანონ და ხომ ახვენ საზღვარი. ყოველ შემთხვევაში ეს არის ჰიპოთეტური სპეკულაციები, რა გზებით და რა და როგორ მოხდა ამაში მე არ გავღმავდები, იმიტომ რომ ზედმეტად სპეკულაციური გამოვა, უბრალოდ ერთი რამე მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ აი ეს ტექნოლოგიური ნახტომი, რომელიც სულ რამოდენიმე თვეში გააკეთა ჩრდილოეთ კორეამ, ძალიან საეჭვოდ გამოიყურება. და შემთხვევითი არ არის. ზუსტად ამ მიმართულებაზე ჩინეთი და რუსეთი ერთიან ფრონტად გამოდიან, მიუხედავად იმისა, რომ მოკავშირეები არ არიან და ვერც იქნებიან. ამ საკითხში გარკვეულწილად არიან, მაგრამ მათი ინტერესები მნიშვნელოვანი წილად ემთხვევა. მაგრამ ტრამპს აქვს სხვა ველი საკმაოდ საინტერესო რუსულ-ამერიკული ურთიერთობები და რუსულ-ამერიკულ ურთიერთობებს მორიგი რაუნდი გაემართა დიპლომატიური ომის. ამერიკელებმა დახურეს საკონსულო სან-ფრანცისკოში. FBI-ის აგენტები შევიდნენ რამდენიმე შენობაში. ახლა ელოდებიან საფახურს უხსვლას მოსკოვიდან, მაგრამ ხომ არ გეშვენებათ, რომ ეს უფრო ბავშვურ თამაშებს გავს, ბავშვები რომ ჭიკარტებს უდებენ ერთმანეთს სკამზე, რომ დაждდება და ეთქინება. მაგრამ პრინციპში რეალურად რაღაც ეკონომიკური ან რაღაც სხვა შედეგი ისეთი მძიმე რუსეთისთვის
არ მოყვება ამ ნაბიჯებს ნახდა. Ну, თათ ესე ნუ შევაფასებთ, რა თქმა უნდა, ფორმებმა უკვე ცოტა აი ბავშვური და სასაცილო სახე კი შეიძინა, მაგრამ ის სულაც არ არის შემთხვევითი, როდესაც რუსეთი ასეთ დიდი რაოდენობის დიპკორპუსს ამყოფებს ამერიკის შეერთებულ შტატებში და პირიქით ეს ხალხი კონკრეტული საქმით არიან დაკავებული იქ. მათ შორის, რა თქმა უნდა, რეალურად საკონსულო სადაზვერო როგორც ყოველთვის გასაგებია. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ისინი ეკონომიკურ ინტერესებზე ყოველთვის მუშაობენ. ესეთი მკვეთრი შემცირება ასეთ გადამწყვეტ ქვეყნებში დიპკორპუსის არ არის უმტკივნეულო დარტყმა. კონკრეტულად რა პრობლემები შეიძლება მოუყვეს ამას რუსეთისთვის, მოსკოვისთვის ისეთი. ბატონო გელა, როდესაც შენ რამოდენიმე ასეული დიპლომატი გყავს, უნდა იცოდეთ ერთი რამე, რომ მათ დიდი რაოდენობა მუშაობს კონკრეტულ თემატიკაზე, დაზვერვაში, პროგრამებზე და ასე შემდეგ. კონკრეტული ეკონომიკური ინტერესების ლობირებაზე და გაყვანაზე დამყარებულია ძალიან კონკრეტული და მნიშვნელოვანი კავშირები სხვადასხვა წრეებში და ამ ყველაფერზე მიბმულია ძალიან სერიოზული პოლიტიკური, სადაზვერვო და ეკონომიკური პროცესები, პროექტები და ასე შემდეგ. ამისი მკვეთრად, ასე ვთქვათ, გაწყვეტა საბოლოო ჯამში ციფრებით ვერ გეტყვით რა ფინანსურ განზომილებაში გადადის, მაგრამ აუცილებლად გადადის და რა თქმა უნდა მთელი რიგი, ასე ვთქვათ, საშუალებების მოქმედების მკვეთრად ეზღუდება ამა თუ იმ ქვეყანას. არც ამერიკისთვის არის, რა თქმა უნდა, სასიამოვნო და უმტკივნეულო თავისი დიპკორპუსის შემცირება რუსეთში, მაგრამ ჩვენ ადრეც გვითქვამს, ეს შეცდომა იყო პუტინის მხრიდან, რომელიც შეყვა სანქციების ომში ამერიკას, იმიტომ რომ რესურსი და სიძლიერე იმდენად განსხვავდება, რომ საბოლოო ჯამში დარტყმას გაცილებით უფრო ძლიერს იღებს მაინც რუსეთი. მაგრამ ეს ხომ გესმით თქვენ, მაინც ეს ძველი ინერციაა იმ საქციელი. ანუ რუსეთს საერთაშორისო არენაზე ძველი სუპერ სახელმწიფოს ჩვევები და სტილი მნიშვნელოვნად შერჩა და ის აი ესეთი ტიპის კრიზისებში ძალიან ხშირად, მით უმეტეს ისეთი პრეზიდენტის პირობებში, როგორც არის პუტინი, ცივი ომის და საბჭოთა კავშირის სტილში იძლევა პასუხს, სინამდვილეში კი მის უკან უკვე ის პოტენციალი არ დგას და რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ეს მას დიდ ზიანს მიაყენებს. აი ეს იცის, რა თქმა უნდა, ტრამპმა და ისიც თავისივე ხასიათიდან გამომდინარე, ძალიან მკვეთრ რეაგირებაზე და პასუხებზეა გადასული. გეთანხმებით, რომ ცოტა ბავშვურად შეიძლება ეს გამოიყურებოდეს, მაგრამ რეალურად ძალიან სერიოზულ ნაბიჯებთან და შედეგებთან გვაქვს საქმე. ეს პრაქტიკულად ამერიკა საბჭოთა კავშირის რუსეთს შორის ურთიერთობებში უპრეცედენტო ნაბიჯებია, აი ასეთი რაოდენობით და ესეთი მკვეთრი შემცირება და გაძევება დიპლომატიური პერსონალის მათი ურთიერთობების ისტორიაში არ ყოფილა. არც იქნებოდა და ვერც იქნებოდა. იცით, მე მაგონებს ესეთ სიტუაციას, რომ ყოფილი მსოფლიოს ჩემპიონი დაბერდა, არ არის ფორმაში, მაგრამ მაინც გამოდის რინგზე და ეჭიდავება ახალგაზრდა მშვენიერ თავის საუკეთესო ფორმაში მყოფ მოწინააღმდეგეს და მისი მოწინააღმდეგე ალბათ საუკეთესო ფორმაში არ არის, მაგრამ გაცილებით უკეთეს ფორმაშია. მოდით სხვანაირად შევხედოთ სიტუაციას. შტატებიც ხომ ვერ გაბედავდნენ ადრე საბჭოთა კავშირის დროს სიტყვაზე, ასე მოექცნენ, თქვა საბჭოთა კავშირს. ანუ შტატები პრაქტიკულად ადმინისტრაცია, კონგრესი და ასე შემდეგ უჩვენებს რუსებს თავის ადგილს. თქვენ რა ხართ უკვე ზეღსახელმწიფო და დამშვიდი და დაწყნარდი. მე ცოტა სხვა რამესაც გეტყვი, ბატონო გელა, შეიძლება ბევრისთვის ეს ცოტა უჩვეულო იყოს, მაგრამ როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე საბჭოთა კავშირის მიუხედავად მისი ოდიოზურობის ხელმძღვანელობა იმ პერიოდის ცივი ომის და ასე შემდეგ მაინც გაცილებით უფრო დალაგებული და დახვეწილი თამაში მიდიოდა მათ შორის. მათ გაცილებით უფრო ღრმად და სწორად ჰქონდათ გააზრებული პასუხისმგებლობა ისეთი, რომელიც საერთაშორისო არენაზე უნდა ჰქონდეს ორ უდიდეს ბირთვულ, ასე ვთქვათ, სუპერ სახელმწიფოს და ბუნებრივია მათ შორის ურთიერთობა დაძაბული იყო და ხშირად დაძაბულობის პიკსაც აღწევდა ბოლო კარიბის კრიზისამდეც მივიდა საქმე და ასე შემდეგ. პოლიტიკური კლასი და პოლიტიკური ხელმძღვანელობა
თლიანობაში მეტნაკლებად რა თქმა უნდა, აცილებით უფრო სერიოზული იყო როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე საბჭოთა კავშირში შედარებით იმასთან, რასთან ხშირად დღეს გვაქვს საქმე. ხრუშოვი რა თქმა უნდა ცოტა იდიოტი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ასე ვთქვათ თავზე ხელაღებულ გადაწყვეტილებებს არ იღებდა და ამის უკან უკვე შემდგარი სუპერ სახელმწიფოს პოლიტიკური ტრადიცია იგრძნობოდა მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირმა დიდხანს ვერ იარსება, მაგრამ იმ რაღაც პერიოდში სტრუქტურები, პოლიტიკური ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ, ჩამოყალიბდა ისეთნაირად, რომ შედარებით სერიოზულ თამაში მიუხედავად იმ დაუნდობელი ბრძოლისა და ასე შემდეგ, რაც შეეხება ამ ბირთვულ პარიტეტს და ასე შემდეგ, ისინი ატარებდნენ. ბრეჟნევის დროს კიდევ გაცილებით უფრო ფრთხილი გახდა ეს ყველაფერი. კარიბის კრიზისის შემდეგ უფრო დაიხვეწა საერთო პოლიტიკური კლასი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და მერე კარიბის შეხედეს რა რეალურად ორივე მხარემ ბირთვულ უფსკულს თვალებში ეს მართლა მოხდა იქ. რა თქმა უნდა, ამის შემდეგ დახვეწა ამ ბრძოლის გაღრმავდა და უფრო სხვა ფორმები შეეძინა და შემდგომში უკვე მუდმივად დაიწყო წამოწევა თემამ უკვე ბირთვული შეარაღებების შემცირების, გაკონტროლების და ასე შემდეგ და ამ თვალსაზრისით საკმაოდ სერიოზული და მნიშვნელოვანი ნაბიჯები და მიღწევები ხელშეკრულებების სახით მიღწეული და გაკეთებული იქნა. საბოლოო ჯამში ასე წყნარ ბჭყალებში მშვიდ ვითარებაში, კლასიკურ ვითარებაში ამერიკის შეერთებულ შტატებმა მოუგეს საბჭოთა კავშირს და შეიძლება რაღაცნაირად გამართლებული არის პუტინის პოლიტიკა ამ შემთხვევაში, რომ ეს გასაგებია, რომ რაც უფრო მშვიდი არის სიტუაცია, შტატებს გაცილებით უფრო მეტი რესურსები აქვს, გაცილებით უფრო მეტი გამოცდილებაც აქვს საერთაშორისო არენაზე დღეს უკვე და ასე შემდეგ, მეტი მოკავშირე ყავს და აქედან გამომდინარე რუსები უშანსოდ რჩება, უშანსოდ რომ დარჩეს იმ დიდ კლუბში რომელსაც ქვია ზე სახელმწიფოები. საუბარი მიდის ჩინეთზე, საუბარი მიდის შტატებზე, საუბარი მიდის ევროკავშირზე, შეიძლება გერმანიაზე, საფრანგეთზე და დიდ ბრიტანეთზეც გამოვყოთ უფრო სწორი იქნება მე მგონი ერთიანად. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ინტერესები აქვს ამ ქვეყნებს, ერთიანად განვიხილოთ როგორც ევროკავშირი. და რუსეთი როგორც ფაქტორი ხრება და რა უნდა თქმას პუტინი ამ სიტუაციაში. შეეგუოს ამ რეალობას და თქვას, კარგით. დავნებდით, მაშინ ვნებდები ახლა და ან რაღაცნაირად იგივე კორეის მაგალითი, იგივე შტატების არჩევნების და ევროპული არჩევნების ჩარევის მცდელობების მაგალითზე რაღაცნაირად შეეცადოს რომ გამოასწოროს. იცით რა არა რუსეთის და პუტინის თავარი შეცდომა მდგომარეობს ხო სულ სხვა რამეში. მათ გონიათ ეს შემდეგი რამ რომ საერთაშორისო არენაზე რეალურად პოზიტიური როლის თამაში ეს მათ მხოლოდ ყალბი რიტორიკის სფეროთ მიაჩნიათ და ძალიან არიან კონცენტრირებული ეგრეთ წოდებული რეალ პოლიტიკის მიდგომაზე. თუ კი შენ მართლა გინდა იყო ძლიერი საერთაშორისო არენაზე და ისეთი რომ ანგარიშს გიწევდნენ მარტო ბირთვული იარაღი და შენი თავხედური საქციელი აქ საკმარისი არ არის. ყველა ის მოთამაშე, რომელიც რეალურად იმკვიდრებს ადგილს როგორც ძლიერი და საინტერესო ქვეყანა საერთაშორისო არენაზე, გამოირჩევა პირველ რიგში თავისი შიდა ეკონომიკური თუ პოლიტიკური განვითარების ცოცხალი და ინოვაციური განვითარების დინამიკით. ასე ვითარდება მაგალითად ჩინეთი, მართალია სირთულეებით და ახლა იქ დემოკრატიის ოაზისი სულაც არ არის, მაგრამ ეკონომიკურად, ტექნოლოგიების და ასე შემდეგ ის ძალიან საინტერესოდ ვითარდება. იმხელა ბირთვული იარაღი აქვს და გარანტირებულად რამოდენიმე 10 წლეულით წინ ისე საიმედოდ არის დაცული ნებისმიერი ამ სამხედრო საფრთხისგან, რომ რეალურად აი ეს გადამეტებული და უაზრო ჭიდაობა საერთაშორისო არენაზე რუსეთს არ უნდა დასჭირვებოდა. მას მთელი ენერგია თავის საზოგადოების უნდა გადაეტანა შემოქმედებაზე, შიგნით, თავისუფალი ეკონომიკის და თავისუფალი საზოგადოების განვითარებაზე. მოდი ვაღიაროთ, მოსახლეობა რუსეთის ნიჭიერი ხალხია, ეს უამრავი, ასე ვთქვათ, გამოგონება თუ სამეცნიერო ამას ახერხებენ. ყოველთვის მათი პრობლემა იყო ის, რომ ეს ყველაფერი შესაბამისობაში არ მოდიოდა ისეთ პოლიტიკურ და ეკონომიკურ წყობასთან, რომელიც მაქსიმუმს ამოიღებდა ამ ნიჭიდან. ნაცვლად იმისა, რომ ეს
გაეკეთებინა და მთელი რუსული საზოგადოება კონცენტრირებული ყოფილიყო ინოვაციურ საინტერესო განვითარებაზე, ჯანსაღი ეკონომიკის შექმნაზე და შემდგომში აქედან გამომდინარე პოზიტიური როლი ეთამაშა საერთაშორისო არენაზე მეზობლების ჩათვლით, მათ რა გააკეთეს პუტინმა? შექმნეს მაფიოზურ კლანურ ოლიგარქიული სისტემა, რა და თავი მოუყარეს უკვე ამ მაფიოზურ ვერტიკალში ყველა იმ სიმდიდრეს, რაც იყო. ეკონომიკის კონცენტრირება მოახდინეს ამ, ესე იგი, ნავთობის და გაზის მოპოვებაზე. აქედან, რა თქმა უნდა, უზარმაზარი თანხები მოიზიდეს და ძირითადად გაუშვეს ჯიბეებში. იმისთვის, რომ ეს კლანური მაფიოზური სისტემა შეენარჩუნებინა თავისი ინტერესები, რა თქმა უნდა, მათ ღია საზოგადოება და ესეთი განვითარება არ აწყობდათ და გააკეთეს ის, რაც გააკეთეს, ის საზღვრობა. და ნუ ეხლა აქედან გამომდინარე წამლავენ ჰაერს როგორც თავის ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო არენაზე. მოკლედ მე გეუბნებით იმას, რა უნდა გაეკეთებინა პუტინს და რა გააკეთა და ეხლა უკვე კანონზომიერად მისი ეს მახინჯი საქციელი უკვე შევიდა ჩიხში და ნუ როდესაც ისმება კითხვა, რომ აი ხაბა რა უნდა გააკეთოს, ცით უკვე როდესაც აქამდე მისული ეგ საქმე უკვე ძალიან ძნელია მას უნდა დაიღუპოს. მოკლედ ეგ იქნება მისთვის ყველაზე კარგი გაროსტა. ანუ როგორ დაიღუპება ეს ამასაც არა, იცით რა, ეს ხუმრობაა, მაგრამ მან ისე დაჩიხა თავისი თავი და იმდანად ვიწრო დერეფანში მოაქცია საკუთარი თავი, რომ კანონზომიერად მივიდა ამ შედეგამდე. აი ახლა უკვე ამ გრძელი და მაღალკედლებიანი დერეფნის ბოლოში როგორ გინდა მას ურჩიო რა გამოსავალი ნახოს, ძნელია. სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ რუსეთი იმის ნაცვლად რომ იყოს პრობლემის გადამწყვეტი ძალა, თვითონ რუსეთიც გახდა პრობლემა, გენერირება პრობლემების აკეთებდა და პრინციპში ერთ-ერთი პირველი პრობლემა, რომელიც რუსეთისგან გაუჩნდა საერთაშორისო საზოგადოებას, ვიყავით ზუსტად ჩვენ. ორი კვირის წინ თუ არ ვწდები, ჩატარდა სამხედრო წვრთნები ნატოსი და ამერიკის ტანკები და ამ დროს ზუსტად ჩვენ ვგრძელობდით თემაზე, ნინო ბორჯანაძე გამოვიდა და რიტორიკული კითხვა დაასვა, რომ რას აპირებთო ამერიკული ტანკები რო წავა საქართველოდან, რას აპირებთო. ორი კვირა არ გასულა, ამერიკული ტანკები წავიდნენ და ისევ შემოვიდნენ. ანუ ხშირად ხომ არ დადიან იქით-აქით ამერიკული ტანკები გასაგებია რომ ეს რიტორიკული კითხვა ხომ არ გახშირდა ეს რა რო გახშირდა ფაქტია ჩანს უბრალოდ აქ ჩვენ უნდა ვისურვოთ ერთი რამე რომ აი ეს აქტივობა დაფუძნებული იყოს მართლა თანმიმდევრულ და კონცეპტუალურად გააზრებულ სტრატეგიაზე რა თქმა უნდა ეგ ბოლომდე ასე ჯერჯერობით ვერ იქნება იმიტომ რომ დღევანდელი ადმინისტრაცია და ამერიკის ხელმძღვანელობა მთლად ბოლომდე დალაგებული არც სტრატეგიულად არც უშუალოდ პრაქტიკულად არ არის. მოდით პირდაპირ ვთქვათ რა, ამერიკის ადმინისტრაცია დღეს არსად არ არის დალაგებული ბოლომდე. რაც მთავარი პრობლემა ამ ადმინისტრაციის მდგომარეობს იმაში, რომ პოლიტიკური ისტაბლიშმენტის უდიდეს ნაწილთან და ის სერიოზულ კონფლიქტში არის შესული და უზარმაზარი ენერგია მას ამ შიდა ომში ეხარჯება. ამ პირობებში კიდევ მართვა და ადმინისტრაციის დალაგება კიდევ უფრო რთულდება. ამ ფონზე გართულებულია ძალიან საერთაშორისო პრობლემატიკა, აგერ კორეაზე ვისაუბრეთ და ეს ყველაფერი ხდება მსოფლიოს წამყვან ბირთვულ სუპერ სახელმწიფოში, რაც რა თქმა უნდა უკვე არა მხოლოდ თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებს, არამედ მთლიან მსოფლიოს უქმნის სერიოზულ პრობლემას. მე ვერ ვიტყოდი, რომ დღეს საერთაშორისო არენაზე რაღაც კარგი სიტუაცია, საკმაოდ საინტერესო სიტუაცია, საეჭვო და სახიფათო სიტუაცია არის და მაგრამ სასიცოცხლოდ აუცილებელია მსოფლიოსთვის დღეს რომ ამერიკაში რამენაირად აი ეს ნებათა ღელვა და სიტუაცია რაც შეიძლება მალე დაალაგდეს, მაგრამ მოხდება ეს თუ არა, რეალურად ძნელი სათქმელია. ამ თემს რომელიც ტარდება ახლა საქართველოში, გასაგებია რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, თან მოყვა სკანდალი. ერთი კვირის წინ ჩვენი თავდაცვის სამინისტრომ გამოაქვეყნა მონაწილეების სია და იმ სიაში იყო სომხეთი. სომხურმა პრესამ პროდასავლურმა პუბლიცისტები, ჟურნალისტები, პოლიტოლოგები აღთვალისწინებულები იყვნენ, აგერ ჩვენ ვღებულობთ მონაწილეობას მეორე წრთვნებში და რა კარგია და რა დადებითია და ასე შემდეგ. და ორი დღის წინ ეს უცებ თუ სამი დღის წინ უცებ შეიცვალა და სომხები ამოვარდნენ
აზერბაიჯანელები გაჩნდნენ. ამ სიაში ანუ აზერბაიჯანული სამხედროები მონაწილეობენ ამ წრთვნებში. სამხედროები ამბობენ რუსეთის ბრალია, მოსკოვის ბრალია, თქვენი აზრით რამდენად ვიცი რომ ჩვენ ახლა ზუსტად არ შეგვიძლია ვთქვათ რომ ვიცით მოსკოვი არის, მაგრამ ასე თუ ისე რამდენად დიდი ალბათობაა ამის. არ არის გამორიცხული, უბრალოდ მე გადაჭრით ვერაფერს გეტყვით ელემენტარულად ამას უკვე კონკრეტული ინფორმაცია ჭირდება და იქ ბევრი რამე შეიძლებოდა მომხდარიყო. აზერბაიჯანის მოქმედებებსაც აქვს მნიშვნელობა, როგორც ჩანს სხვადასხვა ფაქტორები ჩაერთო, მაგრამ გადამეტებულ მნიშვნელობასაც მივანიჭებთ ამ ფაქტს ახლა. ერთ წუთში სომხეთმა მიიღო მონაწილეობა მეორეში აზერბაიჯანმა და ასე შემდეგაც. გაგრძელდება კიდევ. ჩვენთვის ბალანსისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არსებობს თუ არა ვარიანტი რომ თქვათ მიიღეს გადაწყვეტილება არა მოსკოვში ამაზე, არამედ ბრიუსელში ან ვაშინგტონში რომ მოდით რადგან იყვნენ სომხები, ახლა აზერბაიჯანელებს მივაღებიოთ. და აზერბაიჯანელებმა უთხრეს რომ მხოლოდ მაშინ მივიღებ მონაწილეობას თუ სომხები არ იქნებიან. ყველაფერი შესაძლოა მე უბრალოდ როგორც გეუბნებით შეიძლება სხვადასხვა ვარიანტებზე ფიქრი, მაგრამ ზუსტი პასუხი არ მაქვს, რადგან ზუსტი პასუხი ამ შემთხვევაში ძალიან დამოკიდებულია კონკრეტულ ინფორმაციაზე, რომელიც სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს. მოსკოვი ახლა აწვება აზერბაიჯანს და მიწოლა საკმაოდ დიდია იმაზე რომ ბიზნებია, მიზანი აქვს მოსკოვს რომ შეიყვანოს ევროაზიურ კავშირში, ყველა თავის ბლოკში რა საბაჟო კავშირში და ასე შემდეგ. აზერბაიჯანი წინააღმდეგობას უწევს, მაგრამ მოსკოვს აქვს ეგეთი, ასე ვთქვათ, კოზირი ამ სიტუაციაში შიდა არეულობების მოწყობა შეუძლია, იგივე ჩრდილოეთში ლეზგინური უმცირესობა აქვს, იგივე სამხრეთში ტალიშების უმცირესობა არის. იგივე რა თქმა უნდა ძირითადი კარტა იქნება ყარაბაღი. მოსკოვს აქვს ამ სიტუაციაში ბერკეტები და რამდენად დასავლეთის ინტერესებში რომ შეინარჩუნოს აზერბაიჯანი როგორც ნეიტრალური მხარე. მე არ ვამბობ როგორც მოკავშირე იდეალური იქნებოდა ჩვენთვის. ამ სიტუაციაში ჩვენზე ვსაუბრობ. აზერბაიჯანის პოზიცია ამ ინტეგრაციულ პროცესებში უაღრესად მნიშვნელოვანია რეგიონისთვის პირველ რიგში. ეს ყველაფერი ხო ჯერჯერობით მაინც როგორც თამაშები ისე გამოიყურება, რომ პოზიციური, ასე ვთქვათ, თამაში მიდის და საერთაშორისო აზერბაიჯანს ეს პოზიციური თამაში პოლიტიკური განსაკუთრებით რუსეთთან და ასევე დასავლეთთანაც ტრადიციულად ახასიათებს. უკვე ამ ბოლო 2 თუ 3 ათწლეულის მანძილზე. რა თქმა უნდა, როდესაც რუსეთი ცდილობს თავის ინტერესების გატარებას აზერბაიჯანთან დაკავშირებით, იქ ის არასასიამოვნო ფაქტორები, ვთქვათ, ამ შიდა არეულობის მოწყობის და ასე შემდეგ, რომელიც თქვენ ახსენეთ, ყოველთვის მოქმედებს. მათ შორის, როგორც გვახსოვს ჩვენ, მოსკოვს ისეთი ფაქტორებიც აუმოქმედებია, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკურ მილიარდელთა კლუბს უკეთებს მობილიზაციას აზერბაიჯანული წარმოშობის აზერბაიჯანის გარეთ, რომლებიც ასე ვთქვათ, იქიდან უშვებენ იმ მესიჯებს, რომ შეიძლება მოხდეს მათი სერიოზული ჩარევა აზერბაიჯანის შიდა საქმეებში და ისიც ვიცით ჩვენ რომ ამ მამა და შვილი ალიევის მმართველობის პერიოდში იქ თანაბრად კმაყოფილი ყველანი არ არის და პოტენციურად ახლა გარედან არევის სურვილს შეიძლება რაღაც საყრდენები გქონდეს და ასე შემდეგ, მაგრამ რთული სიტუაციაა ამ თვალსაზრისით. მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ უკვე აზერბაიჯანი როგორც სახელმწიფო მიუხედავად იმ პრობლემებისა და ხარვეზებისა, რაც მას დემოკრატიასთან და ეფექტურ მართვასთან აქვს, უკვე საკმაოდ შემდგარია იმ თვალსაზრისით, რომ მისმა სპეცსამსახურებმა ისე გააკონტროლონ სიტუაცია თავის ტერიტორიაზე, რომ ეთნიკური უმცირესობების ნიადაგზე იქ სერიოზული აფეთქება არ მოხდეს. ბუნებრივია, თუ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, მოსკოვი მაქსიმალურ ძალისხმევას გასწევს, მაგრამ მე ვფიქრობ მაინც, რომ აზერბაიჯანის სახელმწიფოს საკმარისად აქვს რესურსები, რომ ეს არ დაუშვას. იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი ქვეყანა გაუძლებს მწეხს მით უმეტეს, რომ აშკარად რუსეთი სუსტდება და მგონი არსუის შორს არის ის დრო, რომ რუსეთს ექნება ნაკლები რესურსები და ნაკლები ძალა. კი, მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ აი ამ დასუსტების ბოლო სტადია
განსაკუთრებით სახიფათოა, იმიტომ რომ ის ძალიან დასუსტებულ მდგომარეობაში ჩვენი ზომის ქვეყნებისთვის საკმარისად ძლიერია და თქვათ პროვოკაციების და არასასიამოვნო ქმედებების თვალსაზრისით მათ საკმაოდ მდიდარი ტრადიცია და საშუალებები აქვთ, ამიტომ აი ეგ არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ რომ დასუსტების და პრობლემურ პერიოდებში რუსეთი შეიძლება განსაკუთრებით სახიფათო იყოს და აქ ძალიან მობილიზებული და ყურადღებით უნდა ვიყოთ ის როგორც ჩვენ ასევე ჩვენი მოკავშირეები. ჩვენი მოკავშირეები, ჩვენი პარტნიორები და ჩვენი მეზობლები. დიდი მადლობა ბატონო ნიკა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან. კარგად გრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.